საეკლესიო გადმოცემით მაცხოვრის ამაღლების შემდეგ მოციქულებმა ღვთისმშობელთან ერთად წილიყარეს. Თუ ვის რომელ ქვეყანაში უნდა ექადაგა სახარება. Ზეციურ დედოფალს წილად ხვდა ივერიის ქვეყანა, ანუ საქართველო, მაგრამ მას უფალი გამოიცხადება და ეტყვის. Აწნუ განეშორები იერუსალიმს. Წილხვდომილი შენი ქვეყანა განათლდება მომავალში. Da, șeni meu pe bagant gitzde baik. Საქართველოს ღვთისმშობლის წილხვდომობის შესახებ პირველ წყაროს ლეონ ტიმროველთან ვპოულობთ. Დანარჩენი წყაროები შედარებით გვიანდელია. Ასევე გვიანდელია უცხოური წყაროებიც, რომელთაგან აღსანიშნავია სტეფანე ათონელის ცნობა, რომელსაც ჩვენამდე არ მოუღწევია. Სტეფანე ათონელის ბერძნული წყაროს დღემდე ჩვენამდე არ მოუღწევია, მაგრამ ჩვენ გვაქვს სტეფანე ათონელის ბერძნული თხზულება, ჯერ კიდევ 1659 წელს ათონის მთაზე. Rusii sasolero pirebis mier. Da soret rusul sakithavebshi ai am Stepani Antonenis es tghzuleba utsuleli sakhit shevida. Da dges Dimitri Rostovelis tavet tghzulebashi soret Stepani Antonenis am targmas esegi iqenebs. A zalyan zainteresoa agretve titon katolike misionerebis tsnobebi საქართველოს წირთომილობის შესახებ. Ეს განეკუთვნება მე-17 და მე-18 საუკუნეებს. Მაგრამ საინტერესო არის თვითონ რუსული წყაროები. Რუსული წყაროები მართალია სტეფანე ათონელის თხზულების მიხედვით იცნობდნენ, რომ საქართველოს ღვთისმშობლის წირხვედრი ქვეყანა, მაგრამ ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული რუსული საკითხავები, რომელიც მე-15 მე-17 საუკუნეებით თარიღდება. Ეს არის 4 რედაქცია. Ai primul redacție, și pirdapir mintite bulero, Iveris, Parveli, Mariami, Esegi, Parveli, Asebe, Rusetis, Halhisa. Tunca manem de ioc i de vertice el domiloba. Esca hlautuplis quartiromelic, mtschetel mai lios ma ceamoit, a nedaromelic, ce am cum și iert guari mizezi gahta oplis gange bulebit, cartlis oretohtuism șoblist el hodre copilico. Mistui sața delia, tau și horțiel, dar usacu alesiți samoseli, dar ogor scopit scoreba și erodizat dedas șuili, gardeițul eba de man sam șuili, horțieli nici ara periere au scheld, dar misi samoseli, ceaina suleba, hsona, tau și zirpasi, zisați, dar tol pasi hdeba, misi horțieli cu trit, Bitu proda ganuzomlat, metat, holat mi da Maria Mistuis, tavisi, horsieli zis, erta derti, ceșmaritat, cventuis, helșe sahebe nișe, am căhni urim, mogoace obisa, mi dor upali horsiela da malda, zecat da, șesabam se turam, misi horsiele bizgan, danatovari, am căhni urim, quella zupru, helșe sahebe, soret misi quarti gahlaut, am quarti sauplu, am quarti samgidru da iskvehana, rolmas daimarha, mihoda, tavis ziahși, წმინდა ადგილი მიუჩინა უფლის კვარს და თვითონვე განიწმინდა ამით, აი ეს ქვეყანა, ეს სიაღი, ეს ჭურჭელი ასევე საწადელი გახლავთ ყოვლადწმინდა მარიამისთვის, ის ისწრაფვის კვართის სამკვიდროსკენ, იმ ქვეყნისკენ, სადაც კვართია დაფლული და ეს ქვეყანას მისთვის უძვირფასესია. ის ხოლს ყოფილი კვართი ხდება მიზეზი ასევე ქალწულ ნინოს საქართველოში შემოსვლისა, რომლის მოღვაწეობაც ქართლის ღვთისმშობლისადმი წილხვდომილობის ერთგვარი გამოხატულება და ამოვლენის გაგრძელება. წმინდა ნინოც მხოლოდ იმიტომ მოდის ხეთაში და მე ვამბობ კაცობრივად რაც შეგვიძლია გამჭირდოთ, თორემ უფლის განგება ცხადია ჩვენ ვერ ჩავწდებით, რომ ის ეშურება იმ ქვეყანას, სადაც არის სამოსელი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი. Საინტერესოა რატომ გახდა ქართლი უფლის კვართის სამკვიდრებელი, რატომ დაივანა მან მანდა მაინც მცხეთაში და არა რომელიმე სხვა ქალაქსა თუ ქვეყანაში. ეს სწორედ იმ მცხეთელ ჰურიათა დამსახურებაა, რომლებსაც მონაწილეობა არ მიუღიათ უფლის ჯვარცმაში. Მაგრამ თავად კვართის მოძებულობა მცხეთისადმი გახლავთ ყველაზე უფრო საყურადღებო, რამაც განაპირობა, როგორც აღნიშნეთ, თავის მხრივ ქართლის წირთდომილობა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისადმი. ხოლო კვართი რატომ ებოძა მცხეთას? Ეს არ ბოძებია ქართლს, ეს დიდი სიწმინდე ქართველიერის რაიმე დამსახურების გამო. კვართი ებოძა მცხეთის ებრაელთა თემს. ებრაელთა თემი ძველი აღთქმის ეკლესიის ქართლის ამ შემთხვევაში კონკრეტულად მცხეთის განშტოების მრევლი იმ ჟამს იყო განსაკუთრებულ სულიერ სიმაღლეზე, რაც გამოიხატა იმ ერთადერთ და უნიკალურ და უპრეცედენტო მოვლენაში, რომ მთელ ებრაელთა ზოგად განზრახვას მაცხურის ჯვარცმისას არ დაკავშირებია, განზრახვითად არ შეერთებია ქართლის ებრაელობა. მიდის ელიოზი რჯულისა და მეფის ხმობაზე და დედაც ეუბნება მისი უძვირფასესს და ღვთი განგრძნობილი დედა, რომ წადი შვილო, წარვე შვილო წოდებასა მეფისასა და წესსა ჟულისასა, გარნა რასა იგინი განიზრახვენ, მოეზიარებინ ყოვლადვე ცნობაი შენი მას. ელიოზის დედა კი პირველი მარტულია, რომელიც მაცხოვრის ჯვარცმის დღესვე აღესრულა. Როდესაც იერუსალიმში მაცხოვარი ჯვარსაც
მოიცვეს და მსგავსი მოვლენა ჩვენ არასარსა და დაგვიდასტურები და არც არსებობს კაცობრიობის ისტორიაში ერთად და ქნილების ისტორიაში მხოლოდ აქ აღსრულდა რაჟამ სპასანიკმან იერუსალემს ჯვარსაზე და სამშჭვალსა ანუ ლურსმას დასა კვერი მჭედლისაი აქა ესმა მცხეთას ხმაი დედასა ელიოზისა იკრჩხიალა მწარე დედაკაცმან მან და აქ ელიოზის დედა წარმოთქვამს პირველ სრულახსარებას ჭეშმარიტი მაცხოვნებელი მოძღვრებისას ქმილების ისტორიაში ვამბობთ ანგელოზურ ისტორიაშიც კი ასეთი სრული აღსარება განკაცებული ღმერთისა ჯერ არ გახმოვანებულა ელიოზის დედისგან გახმოვანდება როდესაც ის ამბობთ შვიდობით მეფობა უხურიათაო რამე თუ მოჰკალთ თავისა მაცხოვარი და მტერეკმენი შემოქმედსა ანუ ეს შემოქმედი რომ აღიარებულია მაცხოვარი რომ არის აღიარებულია და არათუ უბრალოდ აღმოთქვა ეს და ეს ჭეშმარიტება საღვთისმეტყველო ცოდნა გამოამჟღავნა საქმით დაამოწმა ეს იმიტომ რომ ყისვე ამ უდიდესი ტრაგედიით გულშეზრული განიგმირება და პირველი მარტვილი მაცხოვართან ერთად არის ელიოზის დედა იმავე პარასკევ დღეს იქვე გრძელდება და ამ ყის შეისვენა დედაკაცმან მან ამ დიდი ტკივილით მაცხოვრის ტკივილით და მაცხოვართან თანაჯვარცმულობით სულიერი თანაჯვარცმულობით ელიოზის დედამ განიკუთვნა პატივი პირველ მარტვილობისა იმიტომ რომ პარასკევ დღეს ჩვენ არ ვიცი სხვა მარტვილი მაცხოვართან ერთად სხვა განგმირული მაცხოვრის ჯვარცმის გამო ღვთისმშობლის მფარველობა უდიდესი ტვირთი და პასუხისმგებლობაა ეს არის მხოლოდ და მხოლოდ წმინდა და განსაკუთრებული სიმძიმის ტვირთი რომელიც ჩვენ უნდა გვავალდებულებდეს უდიდეს პასუხისმგებლობას არა რაიმეთი თავმოწონებას არა რაიმეთი ამპარტავნებას თითქოს და რაღაც რჩეულობას პირველ უკვე ესა უმძიმესი ტვირთი ღვთისგანწესებული ტვირთი ჩვენზე უფალი ჭურეს ჩვენში რა თქმა უნდა ძალას სალმოსილებას იმისას რომ შეგვიძლია ღირსეულად აღვასრულოთ დაკისრებული მოვალეობა და წილხდომობა ღვთისმშობლისა ღირსებით ვატაროთ თუ რა თქმა უნდა ღირსეულ მოღვაწეობას გამოვალენ მოღვაწეობის გარეშე მიღებული დიდი სიწმინდე პირიქით დასაჯელი გაგვიხდება ისე როგორც თავად ყველაზე დიდი სიწმინდე წმინდა ზიარება უღირსებით მიღებული იმ მიღებლისთვის უფრო დამსჯელია ვიდრე მისი მაცხოვნებელი საქართველოში უამრავი სიწმინდეა რომელიც ღვთისმშობელს უკავშირდება სამწუხაროდ ბევრი მათგანი მტრის შემოსევებისას თუ კომუნისტური რეჟიმის დროს განადგურდა და ან უბრალოდ დაიკარგა. ძალიან საინტერესო ცნობა გაგვაჩნია ჩვენ მე-17 საუკუნის 30-იან 40-იან წლების შესახებ, როდესაც რუსიელჩები დასავლეთ საქართველოში არსებულ მოქვის ტაძარში აფიქსირებენ ძალიან საინტერესო სიწმინდეს. ეს არის თეთრი ქვისგან გამოთლილი კვირისტავი, რომელიც ღვთისმშობლის კუთვნილება ყოფილა და გადმოცემის მიხედვით ეს კვირისტავი სწორედ ამ კვირისტავით დაართა. ძაფი ღვთისმშობელმა, რომლისგან შემდგომ უკერველი უფლის გვარდი იქნა მოქსოვილი. მე-17 საუკუნის 50-იან წლებში ისევე რუსი ელჩები გელათის მონასტერში აფიქსირებენ ჯვარს, რომელშიც ჩასვენებული იყო ღვთისმშობლის სახელთან დაკავშირებული ძალიან საინტერესო სიწმინდები. ეს იყო თმა ღვთისმშობლისა, კბილი, რომელიც 7 წლის ასაკისა ყოფილა ღვთისმშობელი და კბილიც ყოფილა ამ ჯვარში ჩატანებული და იყო ღვთისმშობლის რძეც და ძალიან საინტერესო ცნობა არის თვითონ ეს და ამასთანავე რუსი ელჩები აღნიშნავენ იმასაც რომ ხახულის ხატს განიხილავენ აღწერენ ხახულის ხატს და აღნიშნავენ რომ ეს ხატი დაწერილი არის ესე იგი ლუკა მახარებლის მიერ და ფიცრად გამოყენებული არის ბაგის ფიცრები, სადაც თვითონ ღვთისმშობელი იშვა. გარდა ამისა, ჩვენ ძალიან საინტერესო ცნობები გაგვაჩნია, ეს არის მე-17 საუკუნის ცნობა ქარელის რაიონში, სოფელ ოთარაშენში დასული ღვთისმშობლის სიწმინდების შესახებ. აქ ყოფილა დაცული ღვთისმშობლის სამოსილის მცირე ნაწილი და თავსახვევის მცირე ნაწილი. და ამასთანავე ოფლი პატარა ტილოზე აღნუსხული ქუთაისის მუზეუმში არის დაცული და დღემდეა შემორჩენილი კაბის პატარა ნაჭერი და წარწერით დასტურდება რომ ეს კაბის ნაჭერი ეკუთვნოდა ღვთისმშობელს და როდესაც იგი ფეხმძიმედ იყო აიმ დროინდელია ეს კაბის ნაჭერი გადარჩენილ სიწმინდეებს შორის არის დედა ღვთისას კვართი და სარტყელი კვართის უგდიდის მუზეუმშია დაცული. ღვთისმშობლის კვართის საქართველოში შემოსვენების შესახებ 100 სხვადასხვაობა არის, მაგრამ მე-17 საუკუნემდე ქართულ და უცხოურ წყაროებში არ ფიქსირდება თუ როდის შემოვიდა იგი საქართველოში.
Vlakernis, ღვთისმშობლის ხატის აღწერისას ექვთიმე ღვთისკაცს არაფერი აქვს ნათქვამი ღვთისმშობლის სარტყლის შესახებ. Ამიტომ მეცნიერების ვარაუდით იგი დღემდე დაკარგულად ითვლება. Აი აქ შუა ნაწილში სწორედ ჩასვენებული უნდა იყოს ღვთისმშობლის სარტყელი. Და თვითონ ხატს შუა ნაწილში ღვთისმშობლის გამოსახულება ჰქონდა, მაგრამ დროთა განმავლობაში ეს წაშლი იქნა. Მდიდარი შემკულობა ჰქონდა ამ ხატს და ამის გამო ეს ხატი ძირითადად დადიანების სასახლეში იყო დასვენებული. ექვთიმე თაყაიშვილმა, როდესაც ის აღწერა მეოცე საუკუნის ოციანი წლების პირველ ოცეულში, მიუთითა რომ თითქოს არ იყო ეს სარტყელი აქ. Და დღემდე მეცნიერებაში გაბატონებული აზრი, რომ ვლაქერნის ხატზე სარტყელი დაკარგულად ითვლება. ნამდვილად ესე არ არის. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსისა და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტის. უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვაკურთხევით 12-დან 19 მაისის ჩათვლით საქართველოში ღვთისმშობლის თაყვანისცემის კვირეული აღინიშნება. Ეს არის რიგით მეხუთე საერთაშორისო სიმპოზიუმი, რომელიც უამრავ სულიერთო კულტურულ ღონისძიებებს მოიცავს. Სიმპოზიუმზე მოწვეული არის მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელი, დაახლოებით 14 ქვეყნის. 14-15 მაისს სიმპოზიუმს აქვს გასვლითი მომლოცველობა ბათუმში, ზუგდიდში. Და 16, ესე იგი მაისს Paraskev dghes gagrdzeldeba sxdomebi. Simpoziumis sektsiebis mushaoba, sami sektsia mushaobs da shabats ukve damtavrdeba. Arasodes mokleboda es ghvtismshoblis mfarveloba sruliat sakartvelos.